მოგესალმებით ჩემო მაყურებლებო, ჩვენი სამყაროს სავსეა იდუმალი ადგილები და ყოველ მათგანს აქვს ისტორია. ალბათ ყველანი დამეთანხმებით, რომ საინტერესო და გასაოცარია ჩვენი სამყარო. ახლა კი ვისაუბრებთ 5 იდუმალ და გასაოცარ ადგილზე. ნომერი 5, მთა რორაიმა. რორაიმას მთა ვენესუელის, ბრაზილიისა და გაიანეს საზღვარზე მდებარეობს. ის მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე საოცარი ადგილია მისი ფორმისა და ზომების გამო. როგორც ცნობილია, ეს მთა დედამიწაზე მომხდარი უძველესი გეოლოგიური ფორმირებების შედეგადაა წარმოქმნილი. რორაიმას მთა იმითაა საოცარი, რომ მისი ასაკი 2 მილიარდ წელს შეადგენს და იგი თითქმის ყოველთვის ღრუბლებითაა დაფარული. ნომერი 4, მარადიული ცეცხლის ჩანჩქერი. ნიუ-იორკში ორჩარდის პარკის ტერიტორიაზე მდებარეობს ეგრეთ წოდებული მარადიული ცეცხლის ჩანჩქერი. ეს ერთადერთი ადგილია დედამიწაზე, სადაც ერთდროულად შეგვიძლია დავინახოთ ორი სტიქია, ცეცხლი და წყალი. ამ მოვლენას იწვევს მიწისქვეშ არსებული ბუნებრივი აირის ნაკადები. ნომერი 3, სისხლის ჩანჩქერი. ეს მყინვარი იმითაა მისტიკური და გამორჩეული, რომ დინებას წითელი სისხლის მსგავსი ფერი აქვს. გლაციოლოგებმა დიდხანს იკვლიეს ამ იდუმალი წითელი ნაკადის წარმოქმნის მიზეზი. ბოლოს კი დაადგინეს, რომ ამის მიზეზი არის მიწისქვეშა ტბა, რომელიც გაჯერებულია რკინის ოქსიდით და სწორედ ეს აძლევს წყალს წითელ შეფერილობას. ნომერი 2, მაგნიტური ბორცვი. ნიუ-ბრანსუიკი ზღვისპირა პროვინციაა კანადის აღმოსავლეთში. მისი ერთ-ერთი ქალაქი მონქტონი მსოფლიოში ერთ-ერთ ყველაზე იდუმალ ადგილად ითვლება, რადგან აქ მდებარეობს მაგნიტური ბორცვი. ადგილი, სადაც არემარის ზედაპირი ქმნის ოპტიკურ ილუზიას. თითქოს ოდნავი დაქანებაა სინამდვილეში აღმართია. შედეგად ავტომანქანა, რომლის სიჩქარეების კოლოფი გამორთულია, აღმართზე თავისუფლად გორავს. ნომერი 1, ანჯიკუნის ტბა. ანჯიკუნის ტბა მდებარეობს ჩრდილოეთ კანადაში. 1930 წელს მონადირე სახელად ჯო ლეიბლი ღამის გასათევად იუინტში დარჩა. იქაურებმა მოუყვნენ, რომ სოფლიდან დაახლოებით 2000 ადამიანი უკვალოდ იყო გამქრალი. გაოცებულმა ლეიბლმა მაშინვე გაგზავნა ტელეგრამა ამის შესახებ და გამოძიებაც მაშინვე დაიწყო. თუმცა გამომძიებლებმა ვერაფერი იპოვეს. ლეგენდა ამბობს, რომ სოფლის მოსახლეობა სწორედ ანჯიკუნის ტბამ ჩაყლაპა, რომლის მიდამოებშიც იუიტი იყო აშენებული. მაცხოვრებლების მონაყოლის თანახმად, სწორედ იმ დროს, როდესაც სოფლიდან ხალხი უნდა გამქრალიყო, ტბის თავზე უცნაური ნათება ჩნდებოდა. ამით კი ჩვენი ვიდეო დასასრულს მივუახლოვ და გამოიწერეთ არხი და დაელოდეთ საინტერესო ვიდეოებს.